თავი. დასარევი წყლის ჩაგიდი ვაიქარს. ჯერ გადმოიწიეს მუგუთში შაშან, ხო? უკვე იმაზეა საზღვარი, ჩვენი ვენახებისაცა იმის ძირშია. ახლა გადმოიწიეს 4 თვის წინ ჭოლიბაურს ვეძახით. იქაც ბიჟენაშვილისა და ყუბახიძის ვენახი მოყვა. საზღვარი ბოძების ზედდასხეს. გუშინ გადმოსულა ნაგერაკეთ წყლის სათავეა, იქაც გადმოსულები არიან. ზემოთ სასაფლაოზეც ჩვენი მიცოლებულებიც არიან ქართველები და ოსებიც და ისიც გადაულოპიათ, რომ ჩვენი მიცოლებულები აქ არიან, რომ ჩვენ ვერ ამოვდივართ და ჩვენ იმათ არაფერს არ უშლით, განა ვერ დაუშლით, არაფერს არ უშლით. მივიდნენ და დაიტირონ თავანთი მიცოლებული, მაგრამ როგორც უნდა ისე არის. დღეს მუშაობენ და განმოძიეს. დღეს ბრძანდებოდა ბატონი ერიხანოვი, ბრძანდებოდა კარიერის გამგებელი და შეგვიდნენ იმასო, ყველაფერი იქნება კარგად. გუშინაც იყო ეგ მომენტი, რომ ორი პიროვნება მართულ ხარტებს იღებდა, კი არ აბავდა, იღებდა მართულ ხარტებს. იქით მოყვათ რაღაც საწყავი? კი, საწყავი არის, სათავე მოყვა. ეხლა წარმოედინება წყალი, ხარ წყალი უნდა, მაგრამ არ მოდის. ამთლიანად დაიგე და ის მიდის. კი, ამთლიანად დაიგე. ეხლა იმასაც იძახიან, რომ აი რაც ეგრეთ წოდებული მუგუთის კარი რომ არის, აი რასაც მართულხართები გამოიტანს, ნახევარი სოფლის ვენახები ჩემი თამადობით ყובה სულ იქ. რა გავაკეთო მე? რა გააკეთო სამარ, რა გააკეთო სამარ? ვინკით შედეგს იმარასტორი პოლიტიკის, რომელიც აწარმოა სააკაშვი, მაგრამ ის მე რეჟიმი. და მეორე უმთავრესი საკითხი ეკიდე, სოფელში სოციალური დახმარებები ვისაც ჰქონდა, მოეხსნა ხალხს, დარჩა ზოგიერთებს, მაგრამ აი მე მაქვს მაგალითად, მაგრამ აი მეორეს რომ მოეხსნა, მეც ისე გძნობ თავს, რომ არც მე უნდა მქონდეს, იმიტომ რომ რა სიტუაციაში მივცხოვრობ, ის ჩემი გვერდზე მეზობელიც იმ სიტუაციაში ცხოვრობს. შემოწმებით საერთოდ არც უნდა შეამოწმონდვანი. არ შეამოწმონ ისე ზონაში. მადლობლები იყვნენ, რომ აქ რო არის და სოფელი რო არ დაიცალა. თორემ ტერიტორიასაც დაიკავებდნენ ნახა. მე ის რუკა უნდა საბავშვო ბაღი არ გაუქმებიათ, სკოლა არ გაუქმებიათ, არაფერი, ყველაფერი მოძრაობს და ყველაფერი წესრიგში არის. სოფელია ისეთი, რომ ყველას უნდა მიეცეს, ისეთ სოფელში ვცხოვრობ, მე დახმარე, აბსოლუტურად. შიშისაგან ვერც ტელევიზორი შეუძენია და ვერც ნაჩუქარი ვერ დაგიდგია, რომ ვიღაცა მიყვარს. ნაჩუქარი, ხო, როგორ ჩუქებს სამადლოთა, რომ ეწოდები ვიღაცას, აბა. სამი ქალა მიყავს, იმასაც აღრიცხვას უკეთებენ. წიწილა ყავს, იმასაც აღრიცხვას უკეთებენ და იმ ხელა ქულები მოდის, რომ ჩვენით ხო ვერაფერს ვერ ვიძენთ და 1000 ერთხელ რომ ვიღაცა რაღაცას დაგეხმარება, ყოველთვის ხო ვერ დაგეხმარება. აი, ამოდი შეიძლება შემოდით ჩემ სახლში. რა გიხსნით სიტუაციას? ჯარს იქითკენ უნდა კანალიზაციის გათხრა გაიბინდაო. და აი ეს არის ჩემი საცხოვრებელი სახლი, რომელშიც ნაწვიმარი წყალი რომ მოდის, შიგ ჩადის. ამ ომის დროს და აქ ძიმე ტექნიკა დადიოდა თელი 4 თვე აგვისტოს მე ნოემბერში გამიდა. სუგასკდა კედელი იქით და აქ რომ მიამოითხაროს და წყალი წავა, ხო წავა რა თავისთავად. ორმო ბავშვების დროს არ გაგითხრია და წყალი არ მიდის ქვემოთ. ხო იმ სახში უნდა შევიდეს. და ამას ვიძახი რომ აქ ნუ გაიყვანთ, არის შესაძლებლობა რომ სხვა მხრიდან გა დიდი ის მოდის უკაცო რა ქვია თანხაო და შენ დიდი თანხა მოგდის სახელმწიფო გაფინანსებს, არ გინდა დახარჯო და მე 50 ლარს მაძლევ სახელმწიფო სოციალურს და 50 ლარი პენსია მე არა მაქვს, დაგროვილი ქონება მე არა მაქვს და სხვის კმაყოფაზე მე არა მაქვს. აი ხო ის დაიწყებს რა ქვია ტრაქტორი მუშაობას და იქ რო ნაშალი წყალი იმაში ჩავა. მე ჩემ ამ კედელს, ანგრეულ კედელს და დამგრეულ სახლს რა გავუკეთო ზაზა? ხო ხედავ იქ რო ის რამხელა ის არ დედაჩემს გაკეთებული ბეტონი ამის გულისთვისა ჩასმული რომ წყალი შემოგდის. ყოველ წვიმაზე წყალი შემოგდის. აი სახლი სულ გავსებული იყო, არ დაბახობდა არ იმასავშები. აღარაფერი აღარ დამჩა ომის მერე, იმიტომ რომ ვოვასთან გადატანილი სულ ჩამიწო, სულ ჩამიხოვკა ყველაფერი. აი გეკითხე, მიხარი ნაშალ მიწაში რომ წყალი წავა, სად წავა? ახირება არის ჩემო ძმაო. მე ძალიან დიდი ხათრი და სიყვარული მაქვს თქვენი ოჯახის, მაგრამ დედამ ძალიან კარგად იცის. მე თუ ჩემი კაპრიზით რამეს ვიძახდე, ჩემი შვილის საფლავის გვერდით არ გამთხოვდეს მიწა. არ ვიძახის ზარაფერს კაპრიზით.
ეს იქით კედლებიც დანგრეული, აქედაც დაიბზარა უკვე. ის მიმართა მანდა. აი, მეტყობა. იქითაც გაგაბზარულია. ის სარტერი ჩემაილა, აბა შეხედე იმას. საბუნის. არის ამე ჩემი კაპრიზი და სა. ხორე. აი, ეს არის ჩემი გასაყიდის საქონელი. ეს უნდა დაამტვრიო და ეს იმი ამის იქით აღარაფერი აღარ არის ზაზა. რა შაშან ماشლი მქონდა და 12 ყუთი ماشლი მქონდა ისიც ბავშვებს უგზავნე. ეს უნდა დაამტვრიო ახლა ერთ-ერთ ხელ გამოვდე ხავ ფქვილს მოვიდან მეორეს გამოვდე ხომ კიდე ქატოს მოვიდან. აი ეს არის ჩემი ისა საერთო საბადებელი.